ფოტოგრაფია რა ალბათ ყველაზე კარგი რაღაცას ჩემ თავს ვეძახი და მართლა ხვდები რომ ფოტოგრაფი ვარ. აი ფოტოგრაფად განვიცდი თავს და საერთოდ მგონია რომ თუ შენი საქმე იქ სადაც ხომ იქეთყობა, შენ ქალაქს ეთყობა. იქ როგორც აღიქვავენ ის ახარ. და აი მგონია რომ ფოტოგრაფად აღიქვავენ. და მე ჩემ თავში ვცნობ რომ უფრო ფოტოგრაფი ვარ რა. და ფოტოგრაფიულად განვიცდი ქალაქს და ფოტოგრაფიულად მეტყველებ. ფოტოგრაფიის მეშვეობით ვაწვდი უკან ინფორმაციას. ფოტოაპარატი მაჩვიქეს როცა ბავშვი ვიყავი, ალბათ მეოთხე კლასში. ეგეთ ხელსაწყოს რომ გაჩუქებენ, ინტერესი გიჩნდება რომ ეს რამე გაუკეთო ამას რა, სურათი გამოიყვანო იქიდან. Торе დიდი შანსი იყო რომ ვიღაცას ხატვაზე მივეყვანე, ეს გადამეგდა ეს ფოტოაპარატი და ნუ ნახატზე გადავსულიყავი და დამთავრდებოდა ამით. ნახატი არ დამთავრდა, ფოტოგრაფია მარ დამთავრდა, იმიტომ რომ მივხვდი რომ ესეც ფსიამოვნებს და ვთქვა რომ ცა ფოტოგრაფიით ვიღლები, ნახატს ვაკეთებ. მე სკოლაში ვსწავლობ რა ჯერ, მეხუთე მეექვსე კლასში ვარ და ეგეთი ჟურნალი გამოდიოდა ფოტორევიუ ჩეხური საბჭოთა დროს. ეხაც მოგისინ შენახული ყველა. ეს იყო ყველაზე კარგი წყარო, კარგი ფოტოგრაფიის ინფორმაცია, თორე მეორე ჟურნალი არსებობდა სავეცკაე ფოტო, რომელიც ტიპიური საბჭოთა ფოტოჟურნალი იყო, რა იქ ლენინი, ბრეჟნევი რაღაცები იბეჭდებოდა. ის ფოტოჟურნალის ჩეხური ორი მანეთი ღირდა თავის ფასი, მაგრამ იმის გამო რომ შიშველი ქალები იყო შიგნით, დაქვეში იყიდებოდა 10 მანეთად და 10 მანეთი ბევრი ფული იყო მოსწავლისთვის მითუმეტეს. იქ მე ყიდულობდი იმას, იმიტომ რომ მივხვდი რომ იქ ისეთი ფოტოები აზე არ ვარ ჯერ, ეს კარგი რატოა არ ვიცი, ხო, მაგრამ ბიჭო გიზიდავს რა რომ ნახულობ, ხედავ რომ ნუ ეს რაღაცა სხვანაირია რა, სხვა მიზიდულობა აქვს და მთელი კვარტალში ერთხელ გამოდიოდა, მთელი სამითო ფულს ვაგროვებდი ხოლმე რა, იქ ბურგის ფული და რაღაცებს, რომ ვიცოდი რომ ის მოვიდოდა ეს ჟურნალი და იმ ტიპმაც იმ ჩემ სკოლის წინ იყო კიოსკი რა, იცოდა რომ მე მყიდველი ვიყავ იმისი და მინახავდა რომ მოვიდო და მინახა გათმანეც ვხდიდი და მყიდულობდი იმას და რეალურად ეს იყო აი ის მაგნეტიზმი რომელიც ნამდვილად კარგ ფოტოს აქვს აი იმ ჟურნალებიდან მოვიდა პირველად. იქ იყო ეს და ეხლა მაშინ არ ვიცოდი რა, ეხლა ვიღაც ედვარდ ვესტონი აწერია ზეთ და ფოტოა მსხლის და ნუ არ ვიცი მსხალი მთიშავდა რა, რაღაცა მაგარი ფოტოა რა, აღრუბლის ან ქალის და მე შედარებული იყო ეს ქალი და ღრუბელი ერთმანეთთან. და აი ეგ აი ესე ქვეცნობიერად რომ ეს რაღაცა საინტერესოა და რომ ეს აკრძალულ ჟურნალშია სადღაცა, აი ეს მიბიძგებდა რომ ვაინტერესებდა რომ აი მეც რაღაცა მსგავსი გამეკეთებინა და პირველი სწავლის მეთოდი მასწავლებელი არ იყო, მაშინ სკოლა არ იყო, არაფერი არ იყო. იყო ეგ რომ აი შენ ნახავ მსხალს, მსხალი შენც აქვს სახში, რაღაც პატარა აპარატი გაქვს და ცდილობ რომ იმ პატარა აპარატით იგივე მსხალი გააკეთო და ხვდები რომ არ გამოდის, იმიტომ რომ ესეთი კამერით არის მსხალი გადაღებული და არ გამოვა, მაგრამ და ცდილობ რომ ეს მსხალი ესეთივე გამოვიდეს რომ კარგი იყოს და რაღაცა. ეს არის სწავლის მეთოდი რა, რომ შუქცვლი, სიახლოვეს ცვლი, რაკურსცვლი რაღაცას და ნუ ცდილობ რომ მსხალი კარგი გამოვიდეს. ხელობაც კი არ იყო, მინდა გითხრა. აი ეგ არის ძალიან საინტერესო თემა, რომ ეს ალბათ შეგნებულად კეთდებოდა. იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამ ხატურ ფოტოგრაფიას აკეთებდნენ ჩემამდე. ჩემი მეთაობაში კი არა, ცოტა დიდი თაობას დავარქმევ, აი მაგალითად იური მეჩითოვი, მიშა ნაცბერგი ხა დანიაში ცხოვრობს. კიდე ვინ იყო, ვინც ხა მახსენდება? ალიკა სააკოვი, რომელიც ესე უფრო ჩანდა, ხო? მაგრამ გათიშულები იყვნენ ისინი. არა, სოციუმი არ არსებობდა ამისი. და ყველა თავისთვის აკეთებდა და არც არის არაჩვენებდა, არც არის არაინტერესებდა, ხო, ორ მეგობარს თუ აჩვენებდი რა. ანუ არიყო ეს სოციუმი, რომელიც ფოტოგრაფებს რაღაცნაირად დააფასებდა. არსებობდნენ ფოტოჟურნალისტები, რომლებიც გაზეთებისთვის იღებდნენ მუშებს, გლეხებს და ვიღაცებს, თუმცა ისინი თავისთვის ალბათ რაღაცებს იღებდნენ და ეს მეორე გამოჩნდა. და არსებობდა პასპორტის ფოტოგრაფია, ანუ სტუდიები, სადაც ეს ადამიანები რაღაცა სლუჟბა ბიტა იყო ეგეთი გაერთიანება, სადაც ასწავლიდნენ ღილების დაკერებას, კამერების გაკეთებას და ფოტოს გადაღებას, რომ პასპორტის ფოტო გაეკეთებინათ. იმიტომ რომ პასპორტის ფოტო ყველას ჭირდებოდა. და ეს სტუდიები არსებობდა, სადაც მიხვიდოდი, პასპორტის ფოტოს გადაიღებდი, ან ოჯახს მიიყვანდი და საოჯახო სურათს გადაგიღებდნენ და ამათ ერქვათ ფოტოგრაფები.
As journalist and photographer begin, they send sota in the not aritula with the guy professor to recent house photographers are exact. Photo journalist and beer to exact and emitter turn the throat, cotter turn or photographer. Da Icats was situated, recent seal of the Gampen, Berger, Ketabin, Timitro, Isa Rasat Opitio, Taketabin, Titanat and Mots on that. Rogawaleb and Ragasas, Troil Saketab, Shensan Mots, who wrote it zero meat and the Meripus Gadagi and Machida. Avitum, be sent its mind, the mites are. Tumsa Midagit Hotro, Meren Enero, Mukavi, and photographers, Amochinero, Samotians, Rubis Bolos, Clubi are some of the Sakartel. Sadat's Erti, Albert Hutmati photography, Ico Gertia Nebuli, Maturis, Mama Sakhlis, Simon Kiladze, Jawar Lomaz, Isin Golan Mushovden, journalistic ash. Magram Tsilobden, look at the Rahatse, Gai Ketabinet, Romelitsiho, Anum Hatrobas and Dakav Shirok. Tumsa. Ეს მხატვრულობაც შეზღუდული ქონდათ, იმიტომ რომ თქვა სოციალურ დოკუმენტს ვერ გააკეთებთ. ეგრევე ყურებს აგიწევდნენ. ამიტომ იღებდნენ ყვავილებს, ცხენები წყალში როგორ მირბიან, თეებს, ხო? ეს გურამ თიკანაძე მოიტანა, იმიტომ რომ გურამ თიკანაძე იყო მაგაცი ადრე 50-იან წლებში. ის მიხვდა იგე რომ გამოძურეს, აი უნდა ყურადღება გადაიტანოს სხვა რამეზე და მთასველი იყო და იღებდა ძალიან კარგად და ამაგრად მთას და ამით ახერხებდა რომ არავის შეეზღუდა ის და ეს საქართველოს რეალურად მისი მოწაფეები და მისი გამგზელებლები იყვნენ და აი როცა ჩვენი თაობა მოვიდა ეს არის 80-იანი წლების დასაწყისი და შუა და იქ ისეთი მძაფრი აღარ იყო ისა დაწოლა ამიტომ აი ნენელა დაიწყო სოციალური ფოტოგრაფია რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში და ამიტომ გონია რომ აი ამ დროის გამო, იმიტომ კი არა რომ უფრო მაგარი ფოტოგრაფები იყვნენ ამ დროს ან ისინი ნაგლები იყვნენ. უბრალოდ დრო მოიტანა ისე რომ ამ დროის ფოტოგრაფიას მიენიჭა სხვა სტატუსი და სხვა მნიშვნელობა. ოდ ეს მარტო საქართველოსში არ მოხდა რა. რუსეთშიც ანალოგიური მოხდა. რუსეთი კიდე ხურამ ხელა წარმოგიდგენია და იქ არსებობდა ეს მეორე ფოტოგრაფია. Even ადამიანები, რომელიც სხვა რამეებს აკეთებდნენ ინსტიტუტებში მუშაობდნენ, მაგრამ ამ სოციალურ ფოტოგრაფიას ჩუმად თავისთვის აკეთებდნენ. Იმათ არავინ არ ბეჭდავდათ არ ჟურნალებში, არ გაზეთებში, მაგრამ მათ მოთხოვნილება ჰქონდათ, რომ ეკეთებენ ბორის მიხაილოვი მაგალითად და იგორ მუხინი და ეხა ცნობილი ფოტოგრაფები არიან ორივე. Და მაგრამ იქ რა მოხდა, იცი, როგორც კი გარბაჩოვი მოვიდა, გამოიცა ინგლისში წიგნი და სხვათა შორის წიგნის გამომცემელი იყო დანიელა მრასკოვა, ჩეხი ქალი, რომელიც აი იმ ჟურნალის რო გითხარით, იმისი რედაქტორი იყო თავის დროზე. ის წავიდა ინგლისში საცხოვრებლად და გამოსცა წიგნი, რომელსაც ერქვა სხვა რუსეთი და რომელშიც შეიყვანა ყველა ის ფოტოგრაფები, რომელსაც არასდროს არ ბეჭდავდნენ. Და ყველამ დაინახა სინამდვილეში რა არის საბჭოთა კავშირი რა. ფოტოგამოფენები არ კეთდებოდა. ფოტოგრაფიას მარტო ჟურნალიდან ვიცნობდი, ხო? Да, ორი გამოფენა უნდა ხა ერთი იყო, არ ვიცნობდი არც ერთ ფოტოგრაფს. Ну, ორი ამ ძალიან დიდი შთაბეჭდილება იქონია, იმიტომ რომ პირველად ვნახე მხატვრული ფოტოები დაკიდული კედელზე. Მივხვდი რომ ერთი 30 ფოტო მეც მაქვს უკვე, რომელიც შეიძლება რომ ვიღაცას აჩვენო რა გამოფენა და 95 წელში გავაკეთე გამოფენა. აი იქ მივხვდი რომ უკვე შენ იმას კი აღარ ფენ რომ ტექნიკურად რაღაც სურათი გააკეთე. Шен фен უკვე რაღაცა მოიფიქრე რომ აი ეს შეარჩიო და არა ეს შეარჩიო რაღაცა თემას აკეთებ რაღაცა იმ გამოფენიდან მინდა გითხრათ რომ ერთი სამი ფოტო ეხლაც კი მომწონს იქ გავიცან მე ყველა ფოტოგრაფი იმიტომ რომ ყველა მოვიდნენ გამოფენაზე გახსნაზე მოვიდნენ თქვენ რაღაც კლუბის ვაკეთებთო და იქნება მოხვიდე ჩვენთანო და ეგ იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ვეც გამიხარდა რა რომ წავედი და რაღაცა თვალსაზრისი დავარქვით იმ კლუბს ერთი 4 წელი იმუშავა. Და ეს იყო ადგილი, სადაც უკვე ხვდები, რომ ადამიანებს ხვდები, რომ სოციუმი შეიქმნა. სადაც ადამიანებს შენი ფოტო აინტერესებს და შენ სხვის ფოტო გაინტერესებს. შეკრებებმა 85-დან 87-მდე ერთი 10 გამოფენა გაუკეთებინა. მარტო ყოველ წელს გამოფენას ვერ გააკეთებ, რა ბევრი ძალის მოიჭirdება და. როცა ჯგუფია, სამი ფოტო შენაგა, ხუთი იმას აქ და გამოფენა. Да, ეს 10 გამოფენა მარტო საქართველოსში კი აღარ იყო, უკვე ეს ჯგუფური სახელი რომ მიენიჭა. აი ამ საბეჭდი ფოტოში სტატია დაწერეს, ლიტვაში გამოფინეთ, ლიტვა იყო ფოტოგრაფიის ცენტრი მაშინ საბჭოთა კავშირში,
ვილნიუსში და ესტონეთში გამოფინეთ. Და უკვე მივხვდით რომ ბიჭო აი უკვე რაღაცა ძალა, რაღაცა სათქმელია და ამან მოკლედ კარგად იმუშავა. Მიკოსი ვიყავი, ქიმის ინსტიტუტში მუშაობდი, რაღაც ხელფასი მქონდა. დასაწყისში როცა ქვეყანა განადგურდა ეკონომიურად და ქიმის ხელფასი იყო ძალიან სასაცილო უკვე და ამ დროს იხსენება კერძო გაზეთები 7 დღე იყო ჩემ შემთხვევაში. Да რომელსაც ჩემ ხელ ადამიანები მართავდნენ რედაქტორები და პატრონები და ზვიად ქორიძემ და ამერიკა რედაქტორი იყო ერთ-ერთი სათხი რედაქტორი ყავდა და მითხრა რომ არ გინდა ფოტოგრაფად ჩვენთან იმუშაო და სასაცილო იყო $16 შემოთავაზეს ხელფასი და $16 იყო 10 ჯერ მეტი ვიდრე ქიმიის ინსტიტუტში ვიღებდი და მითხარი კარგად იყავით ქიმიას და წავედი ფოტოგრაფიაში და აი მე გავხდი გაზეთის ფოტოგრაფი და ამ ბევრ რამე მასწავლა მანამდე თუ შენ როცა გინდა მაშინ იღებ გაზეთის ფოტოგრაფი ნიშნავს რომ შენ აქ დავალება დღეს უნდა გადაიღო დღეს უნდა გაამჟღავნო და დაბეჭდო რომ ხვალდილას ის გაზეთში მოხდეს ეს არის სტრესი სერიოზული რა რომ უნდა დღეს უნდა რაღაცა მოასწრო შრომის კულტურა მომცა ფოტოგრაფის შრომის კულტურა მასწავლა რომელიც მანამდე არ ამჭირდებოდა რა ჩემთვის მინდა დღეს გადავიღო მინდა ხვალ გადავიღო აი ინტერესური თი იყო იცი ეს გაზეთი კიდე 90-იანი წლებია და ძალიან ბევრი არტისტი მუშაობს დამოუკიდებლად, წერლებიც, არტისტებიც, რაღაცა საკეთები და არავის ეს არ აინტერესებს. არავინ ამას არ აშუქებს, არც ერთი გაზეთი. მეც მაგრამ აინტერესებდა, რომ დაფიქსირებულიყო რა. და ფოტოს ურთავდით და რაღაცა პატარა ტექსტს ვაკეთებდით. მე მიხვდნენ რომ ეს აინტერესებს ვიღაცებს, იმიტომ რომ პოლიტიკა ყველა გაზეთშია. და მე თვითონ ჟურნალისტებსიც ვერთვებოდნენ ხოლმე, ჩემ მე მარტო ფოტო იყო და მე სხვები წერდნენ ამ ტექსტებს, მაგრამ მაშინ ამ გაზეთმა ეგროლით შეასრულა, რომ ეს მასალად დარჩა, რომ ამ დროს ეს მოხდა, ამ დროს ეს მოხდა, ამ დროს ეს მოხდა, ამ დროს. ეს არის ანალიტიკური სტატიები, ეს კარგია ახლა, მამაგამ რაც გააკეთა, თუ ცუდია. მაგრამ ეს იყო მნიშვნელოვანი, რომ გარკვეულიყო როდის რა მოხდა. ეხა თვითონ არ ახსოვთ. ოლეგას რო კითხო ბაზარში როდის გამოფინა სურათები, გეტყვის რომ 96 წელს სიტყვაზე. და სინამდვილეში 92 წელია ნეგატივებზე ჩანს. და რაღაც დონეზე აი ესეც შევითავსე რა, რომ ეს დაფიქსირებული იყო სადღაც ფოტო თან თუნდაც პატარა ტექსტად რა. ესე გადაიქცა ეს პროფესიად, რომელიც მე ამ ჯერ გაზეთში განვითარდა, მე ჟურნალში გადაიზარდა, გაზეთმა პოპულარობა მომიტანა. იმიტომ რომ ანალიტიკური გაზეთი იყო და ესენი ჩემგან არ მოითხოვდნენ პირდაპირ ილუსტრაციას რაღაცა მოვლენის, რა თქვა, იქ რაღაცა სცემა და ნაცემის ფოტო უნდა ყოფილიყო, ხო? ესენი ჩემგან მოითხოვდნენ ანალიტიკურ ფოტოს და ამიტომაც მე თავაზობდი ანალიტიკურ ფოტოს. და ამან პოპულარობა მომიტანა, იმიტომ რომ დანარჩენ გაზეთებში იბეჭდებოდა შევარდანი და შევარდანის პორტრეტი, ვიღაცა ვიღაცის პორტრეტი და ამ გაზეთებში სხვანაირი ფოტოები იბეჭდებოდა. და ვიღაცება ეხაც ხვდებოდა და მეუბნებოდა რომ მე შენი გვარი მახსოვს იმ გაზეთიდან.